როგორ მოვიშოროთ შავი წერტილები? ჩემს არხზე ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დასმული კითხვაა და დღევანდელ ვიდეოში გადავწყვეტე ამ კითხვას გავცე პასუხი და ვისაუბრო იმაზე თუ როგორ შეგვიძლია ჩავიტაროთ კანის ღრმა წმენდის პროცედურა სახლის პირობებში. მოგეხსენებათ თუ რამდენად რთულია კარგი პროფესიონალი კოსმეტოლოგის პოვნა, რა თქმა უნდა, კოსმეტოლოგთან ვიზიტი დაკავშირებული არის გარკვეულ ფინანსებთან. აქედან გამომდინარე, ვიფიქრე, რომ ძალიან ხელსაყრელი იქნებოდა ასეთი ვიდეო, რომელიც გვაჩვენებს თუ როგორ შეგვიძლია გავიწმინდოთ სახე ძალიან მარტივად სახლის პირობებში. ძირითადად ის კოსმეტიკა, რომელსაც კოსმეტოლოგი იყენებს ჩვენს სახეზე პროცედურის ჩატარების დროს, ყველას მოგვეპოვება, ასე თუ ისე. სანამ დავიწყებდეთ, თუ პირველად აღმოჩნდით ჩემს არხზე, აუცილებლად დააჭირეთ წითელ subscribe ღილაკს და გამოიწერეთ ჩემი არხი, თუ დაინტერესებული ხართ მსგავსი თემებით და დავიწყოთ. პირველ რიგში ჩემთვის პირადად ძალიან მნიშვნელოვანია შევიქმნა მაქსიმალურად მყუდრო და მშვიდი გარემო. აუცილებლად პროცედურის დაწყებამდე ვალაგებ ხოლმე ჩემს აბაზანას, ვანთებ სანთლებს, ბექგრაუნდზე მაქვს ხოლმე ჩართული მუსიკა, გაგიკვირდებათ და ეს არ არის ხოლმე კლასიკური მუსიკა, ეს არის ძირითად შემთხვევებში ჯაზი, ფრანგული მუსიკა, ეს შეიძლება იყოს ბუნების ხმები, ჩიტების ჭიკ-ჭიკი, რაიმე ისეთი, რაც მაქსიმალურად დაამშვიდებს ჩემს გონებას და ყველაფერი ეს მაძლევს ისეთ განცდას, თითქოს ვიმყოფები რაიმე ძვირადღირებულ სპა სალონში და არა ჩემს უბრალო აბაზანაში. პირველი ნაბიჯი არის, რა თქმა უნდა, სახის კარგად გასუფთავება. პირველ რიგში ვიშორებთ მაკიაჟს და გადავდივართ სახის დაბანაზე. მე დაბანისთვის დღეს გამოვიყენებ აი ასეთ სახის ჯაგრის, ეს არის მენდელის სახის ჯაგრისი, რომელიც ძალიან მრავალფუნქციურია. არა მხოლოდ საგულდაგულოდ ასუფთავებს კანს, ასევე აქვს მასაჟორის ფუნქცია, აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას. აქვს აი ესეთი ultra იისფერი ნათება, რომელიც კიდევ უფრო აძლიერებს ამ ჯაგრისის ანტიბაქტერიულ ფუნქციას, ძალიან კარგად ასუფთავებს სახეს. ამ ღილაკზე დაჭერით თავი იწყებს ვიბრირებას და თქვენ შეგიძლიათ ვიბრაციის სიმძლავრის დარეგულირება. როგორც ხედავთ, ჯაგრისის ზედაპირი არის ძალიან ნაზი და ხავერდოვანი, არ აღიზიანებს კანს და თქვენ ეს ჯაგრისი შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენს საყვარელ დასაბან საშუალებასთან ერთად. მე დღეს ამ ჯაგრისთან ერთად გამოვიყენებ კოდალის დასაბან cups. ამ ორი პროდუქტის კომბინაციით ვიღებ ძალიან სუფთა გლუვ ზედაპირს. შემდეგი ნაბიჯი, რომელიც არავითარ შემთხვევაში არ უნდა გამოვდავოთ მსგავსი პროცედურის დროს, არის კანის ამქერცლავი. თქვენ იცით, რომ მე უპირატესობას ვანიჭებ ხოლმე ქიმიურ ამქერცლავებს, თუმცა მსგავს შემთხვევაში აუცილებელია გამოვიყენოთ ფიზიკური ამქერცლავები, რომ კანის ზედაპირს მოვაშოროთ ის მკვდარი უჯრედები, იმისთვის რომ შემდეგ გამოყენებულმა პროდუქტებმა მაქსიმალურად ეფექტურად იმუშაონ. ეს არის Lush Cosmetics-ის ყავის ნიღაბი, რომლის ასევე სკრაბადაც გამოყენება შეიძლება. მე როგორც წესი მას ნიღბად ვიყენებ, თუმცა დღეს იქიდან გამომდინარე, რომ პროცედურის განმავლობაში ძალიან ბევრი ნიღბის გამოყენება მომიწევს, ამ პროდუქტს გამოვიყენებ ისე როგორც დასაბან სკრაბს. ამის შემდეგ გამოვიყენებ მისშას ესენციას, ეს არის Time Revolution ხაზიდან, ჩემთან ალბათ უკვე გინახავთ ეს ესენცია. ამ პროდუქტის მიზანი არის სახის დაბანის შემდგომ კანის პირველადი დატენიანება და ასევე კანს წენს ძალიან ჯანსაღ, ლამაზ ბუნებრივ ბზინვარებას და ერთგვაროვნებას. პირადად მე ესენციები და ტონერები კანში შემყავს ხელის გულებით, რადგან ასე მგონია, რომ ბამბის დისკები შეიწოვენ პროდუქტს და იკარგება ძალიან ბევრი პროდუქტი ამის გამო. შემდეგი ნაბიჯი არის მთელი ამ პროცედურის ფუძე. ამ ნაბიჯის გარეშე ჩემი აზრით სახის ღრმა წმენდას ეფექტი უნახევრდება, ასე რომ ვთქვათ. ეს არის სახის ორთქლის მოწყობილობის გამოყენება, რომელიც დაგვეხმარება ჩვენი ფორების დარბილებაში, რაც შემდეგ უფრო ეფექტურს გახდის კანის ღრმა წმენდას. პირველ რიგში წყლით ვავსებ აი ამ სათავსოს და ასევე ვამატებ ხოლმე რომელიმე ეთერზეც, ამჯერად მაქვს ლავანდის ზეთი. ამ პატარა ღილაკზე დაჭერით აპარატი ირთვება და როგორც ხედავთ, მომენტალურად უშვებს ორთქლს. აპარატს ვიყენებ რამდენიმე წუთის განმავლობაში, რომ ფორები კარგად დავარბილო. ზოგადად ფორების გახსნა და დახურვა მსგავსი რაღაც არ არსებობს ფორების სიდიდე დამოკიდებული ადამიანის გენეტიკაზე მთლიანად. ვიცი, რომ ბევრს დისკომფორტი უჩნდება კოსმეტოლოგთან ვიზიტის დროს, ასევე ასეთი ორთქლის მოწყობილობების სტიმერების გამოყენების დროს, რადგან გგონიათ, რომ ეს ფორები გაიხსნება და შემდეგ თავის ფორმას აღარ დაუბრუნდება, ეს ასე არ არის. ფორების გახსნა ფიზიკურად შეუძლებელია, შესაძლებელია უბრალოდ კანის ფორების დარბილება, იმისთვის რომ იქიდან შემდეგ უფრო მარტივად ამოვიყვანოთ შავი წერტილები. ორთქლის მოწყობილობის და ასევე თავიდან ნაჩვენების სახის ჯაგრისის შეძენა თქვენ შეგიძლიათ PSP საფთიაქო ქსელში. ეხლა კი კანი ნამდვილად მზად არის იმ შავ
შავი სამუშაოსთვის და მე გადავდივარ აი ამ ნიღაბზე. ეს არის სპეციალურად შავი წერტილებისთვის განკუთვნილი ნიღაბი, რომელსაც მე 15 წუთით გავიჩერებ ცხვირზე. თქვენ ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ ის სხვა პრობლემურ ზონაზე, ნიკაპზე, შუბლზე, სადაც გაქვთ შავი წერტილები. ეს ნიღბები მე გამოვიწერე Amazon-იდან, ლინკს აუცილებლად დავურთავ ვიდეოს აღწერაში. ერთ შეკვრაში თუ არ ვწდები 5 თუ 6 ცალი შედის, არის ძალიან ეფექტური და ძალიან ხელმისაწვდომი. როგორც წესი, კოსმეტოლოგები კანის ღრმა წმენდის შემდეგ იყენებენ ხოლმე თიხის ნიღბებს იმისთვის, რომ ნაწვალები კანი დაამშვიდონ, მოხსნან მას სიწითლე, გაღიზიანება და დაუბრუნონ მას პირველად იერსახე. მე ამისთვის დღეს გამოვიყენებ კოდალის დეტოქს თიხის ნიღაბს და მას სახეზე გავიჩერებ 10 წუთის მანძილზე. დეტოქს თვისებებთან ერთად ამ ნიღაბს აქვს ასევე ძალიან კარგი გამკრივების ეფექტი, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ მე მაქვს კომბინირებული კანი, მაინც ნებისმიერი თიხის ნიღაბი ოდნავ მიშრობს კანს და მჭირდება ამის კომპენსაცია. სწორედ ამიტომ ამ ნიღბის შემდეგ ვიყენებ ხოლმე ინტენსიურ დამატენიანებელ ნიღაბს. მე დღეს შევარჩიე მიზონის აი ეს ინტენსიური დამატენიანებელი ქაღალდ ნიღაბი, რომელიც ტენიანობას შესწენს ჩემს კანს. ამ ნიღაბს სახეზე ვიჩერებ 15 წუთის განმავლობაში და შემდეგ დარჩენილ მასას ვიმასაჟებ კანში, ასევე ჩამომაქვს ყელზე და გულმკერდზე. შრატისთვის დღეს შევარჩიე მიზონის პლასენტა, რომელიც შეიცავს კოლაგენს, ელასტინს, ჰიალურონს. ეს შრატი აუმჯობესებს კანის ტექსტურას, ხელს უწყობს უჯრედების რეგენერაციას, ჰიალურონი ატენიანებს კანს და საერთო ჯამში ვიღებთ ძალიან თვალსაჩინო ეფექტს. თვალის ირგვლივ მიდამოების დასატენიანებლად ვიყენებ ულე ჰენდრიქსენის C ვიტამინის თვალის კრემს. უკვე ძალიან ბევრჯერ მაქვს თქვენთვის ნაჩვენები ეს პროდუქტი და არ მინდა დიდად თავი მოგაწყინოთ. ეს კრემი არის ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი, არაჩვეულებრივად ატენიანებს, არაჩვეულებრივი სუნი აქვს, იდეალური არის განსაკუთრებით მაკიაჟის გაკეთებამდე. რასაც მოსდევს სახის დამატენიანებელი კრემი, ეს არის Glossier-სგან ჩემი ყოველდღიური დამატენიანებელი კრემია, ძალიან მსუბუქი ტექსტურით, ამავდროულად ძალიან ინტენსიურად ატენიანებს კანს. ბოლო ნაბიჯი არის სახის ზეთი, რომლის მეშვეობითაც მე დავიმასაჟებ სახეს. თქვენ იცით, რომ მასაჟისთვის ვიყენებ ხოლმე კოდალის Vinosource-ის აღმდგენ ზეთს. ეს ზეთი არის ძალიან მსუბუქი და საერთოდ არ ტოვებს კანზე ცხიმიან შეხედულებას და იმ მძიმე შეგრძნებას, რომელსაც სახის ზეთები გვიტოვებენ ხოლმე. თან ამავდროულად არის ძალიან კარგი დამატენიანებელი. ცოტაოდენი ტუჩის ბალმი და როგორც იქნა ჩავახციეთ პროცედურის ბოლომდე. ეს პროცედურა რა თქმა უნდა მოითხოვს გარკვეულ დროს, თუმცა არის ძალიან ეფექტური. მე მას ვიტარებ ხოლმე თვეში ერთხელ. რა თქმა უნდა, აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მე მაქვს კომბინირებული კანი. თუ თქვენ გაქვთ რომელიმე სხვა ტიპის კანი, გთხოვთ არ დაიზაროთ და დამიწერეთ კომენტარებში თუ როგორ უვლით მას, რომ სხვა მსგავსი ტიპის კანის მქონე ადამიანებმაც, გოგონებმაც ნახონ, წაიკითხონ ეს კომენტარები. მინდა რომ თქვენც იყოთ ამ არხის თანამონაწილეები და ერთმანეთს გავუზიაროთ ჩვენი გამოცდილება. ძალიან დიდი მადლობა, რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება და ჩემი არხის გამოწერა, ასევე შეგიძლიათ გამომყვეთ Instagram-ზე, უფრო ხშირი ინსპირაციისთვის, მე დროებით დაგემშვიდობებით და ძალიან მალე დაგიბრუნდებით საინტერესო ვიდეოებით. ნახვამდის!